მე დამიქირავე შენს მოსავლელად. უკვე ზრდასრული ვარ, ძიძა, არ მჭირდება. მაშინ შეგიძლია შენს მეგობრად მიმიღო. კარგი, კომპანიონობა არ მაწყობდა, შემოდი. ხომ ხედავ, მე და შენ ძალიან დავმეგობრდებით. ო, გემრიელობები, მადლობა. ეს საჭიროა ძალების და ენერგიის მოსამატებლად. შემდეგ კი სავარჯიშოდ წავიდეთ. ვარჯიში სუნთქე. მოდი ახლა ერთი ვარჯიში შევასრულოთ კიდევ. ყვაჩახ, ესეც შენი დამსახურებული ჯილდო. მადლობა, რა კარგი ძიძა ხარ. ცუდი ძიძა. სწრაფად ადექი და წავიდეთ. ვარჯიშის წინ ჭამა საზიანოა, ჯერ ვარჯიში. ზურგი გაასწორე, ესე არ არის სწორი. კიდევ რამდენი ხანი ვიყო ასე, სანამ მე არ გეტყვი. ასე იქნები. მეტი აღარ შემიძლია. გაგებია? კარგი ძიძა. ძიძა მშია. უკვე მოგიმზადე, აი შენი სადილი. ეს საკვები კურდღლებისთვისაა? ეს ბოსტნეული სავსეა მიკროელემენტებით და ვიტამინებით, რაც საჭიროა შენთვის. ამას ვერ შევჭამ, ამას რძენია. საშინელია. არ მოგწონს? კარგი, ახალს მოგიმზადებ. რა გინდა? ნამცხვარი ან პიცა?